আমার চোবা ছেমো মেগো প্রেমো মেওয়ার গিয়োগা মেরি গেসকিত আর্মগিত গেন চে তেয়া সান আন্দ্রেয়াস আমেরিকা আসে কুইয়া তামাশ আনু আমেরিকুল মাখানে বিয়া সুর তবে নাখাউদিত এ সাচুয়েনি ট্রাক্টরি এগারে চোদেবুলে ট্রাক্টরি তা গেস রোগর ফিনস তামাশেবিস মোকা হার তা ইউটিউবে উগ্রেব তামাশেবিস গেসকনিবা চে তেয়া হুতিদান চিলি আদি იმედია ყველა თითქმის ყველა მიცეს ეს ანუ დიდი მთა და როგორც თუ იცით რომ არის GTA-ც რომ ცოტა განსხვავებული გადავწყვიტე რომ მომეძებნა ვიცით რომ იყო ერთ-ერთი ორი ტრაქტორია ესა ყველაზე დიდი გადავწყვიტე ავიდე თით თაზე აი ამ ჯაბახანი ჯახრათ და ეკრან გადმოვესი კუდი დავჭდეთ და წავიდეთ რანა ეს შესაძლებელი რა აქვია ბულა დოზე ჯერით გამოვდით კარგი წავედი ჯახრაკო აკა ორი სამი ასასვლელი გზა მაგრამ ეს ზედა სასვლელს რო არა მგონია ყველაზე იული არა რა ვიტა ყველაზე ძნელი წავალ სამი გზა და ერთ-ერთი წავალ არა მგონია ერთი ქადამიტი ეს ერთი ზევით აკა საყობი და ერთი ეს დაუყვები რა წავედი ხათი ქვია 9666 ეს კურსი ეწევა ხეთ აი როგორ ხმართო აბა მოვდივა ხო კიდე რამე და განახლდა ამ ტრაქტორს აქვს ერთ-ერთი კარგი თვისება როცა გააჩერებთ აი უყურეთ ხო აი უყურეთ უკანასაბურავის ხვევს მოდი ასევია რომ უკანას მოუხვიოთ ფიქარს დააწვევით და მოხვევას და ისიც მოუხვევს რა უკან რა მინდა ძალიან იქნებს მასე წავიდეთ ნახე ეს ხრაშებ შუ უფრო კარგად არის მგონი ვიდრე 100-ზე ყველაზე მეტად მაინტერესებს რომ გადმოვესი კლები და მე თუ მოძრება ვაფშე რა აი მაგის მოღამე მოქვს მაგარი კაი სტატოებიც ვაკეთო აი ეს რა შედარებით ძნელი და ანუ კაცი და ბოლო ბოლო ამ ფლა ძრავი და რაღაცა აქვს ხო მაგრამ ძალიან კარგი ეს მე მახტობა რაღაც ხო გზით წავიდეთ ვა ისე ძები ისე რატო არ ვარჩი კი არ შეიძლება უფრო მსუბუქია მაგრამ ეს რა უფრო არ მაგრამ არის ძალიან ვიწრო გზებია რა მე პატარა მანქანი წამოვიდეთ გაჩვენებთ რა ამ ვიდეოში შეიძლება მოვა გავაკეთო რავი ხოთა აი მაგ თო არ წამოვედი რა იმიტომ ეს ახლა ძალიან განიერია რა ვიწროა და ეს გასასვლელი გზა და შეიძლება ვერ გავგვეულო მე რა უკან ჩამოხვდა ისა აა გადმოხვდეთ და მე პატარა მანქანას სამს გავჩიტავ და მე წავიდეთ მეორეს და მართვა ახოთ აი ოთხ წამყვანთლიანია ეს და მაგიტო ამანი. ვაუკინთ ნახე რა სტადის. ეს ან თუ პრო კარგად ადი, გოლი ვიტრე წინით. ერთი მოღამი მაქვს. აქ უნდა მოვატრიალო ეს, აი. მე ნუ უნდა მოვატრია. ეს მოუხვიოთ, ასე რომ პრო კარგი მოხვევა კონდეს. აბა მაინტერესებს თუ მოუხვიოს. ე ოუია აბა ზადნით წავედ თქვენეც მოაბისფისა ზანდ ახლა გთხოვთ დაწეროთ კომენტარებში რომელი უკნით უფრო სწრაფად ხედავს ვიდრე წინ ისვლით ა კოშის მოვატახე ნახ რა დავწერეთ დაინახეთ ტრაქტორი ტრაქტორი შემოქთავაცეთ მე რა გინდა ჩემო მეგობრებო, თუ მოგწონთ ჩემი არქი, შენი დავალ თქვენზე არ ვიქნა რა წამოვარდა მაგით თქვი. თუ მოგწონთ ჩემი არქი, დალაიქეთ. ყველაზე აბსოლუტურად ლაიქზე, subscribe-ზე მეტად მინდა კომენტარი რომ ვიცოდე რა მოგწონთ რა. ნუ გადავიყო ის. როგორ თუ შევ თუ მოგეწონათ ვიდეო ან არქი ლაიქი და თუ გინდათ არ გამოტოვოთ უახლესი და უფრო კარგი ვიდეოები
Da, like-et, da, comentariat, da, subscribe-et. Rom, vi s-o drăg cu el, mă gțunta ca un apsu. Videoi, psa, ta gheba. Tu vi vi gnof rom, agar mă gțunt, agar gindat videoi, pe ce nu fac să? Ce mai știu, cu uite, mă rog, ce rog, te arba pirep, nu te-o așa, da, vi s-o da. Ce arba pirep? Miață, maru! Tu mați, nu, gai smiat să mați. Tu pe tot, tu amiri, ai, gai. Haba, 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 haba. Magari tak to bia se zi, amiri, și magari gai să o zi. Tu ce ta subscriu to re bine, nu mi-e mate, ma. Ba, ești un pauz mgoni, ho, ești, o trebuie să-l las erti, o, cauș pe tine, alba ta, scați, lasi, ca, lasi, sa subscriptori, do me oleva, cauș pe streams, su stat asi, urmă stați, cauș pe, urmă subscriptori, do me oleva, Cauchweb, imena sa ca i fost streams, programa ola pericat mozarelea, da instalerabilia ta, lo de baur multat subscriptors. Abat quenizit, arbinat moderatore bi, ma varcea vinsca pe gikne bai, ma stau aia ce msa. O streamer ze moderator, altrui, sunt sub, ai la categoria, nahe, la cazzi. Mod realdet, tak kada o eskodit, es chamociot, chamociot, stavit, zes kurat stavit. Ei sa artificatie, mi tai poda, mi se sa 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 Uhu. Să scanez gaviceli. Vedi. Vedi, camote. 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 Chita că dau esi cu pilot. Oi. Că la modi war. Tu are bim că dia pa fel zem acu să te fel zem Aha. Camote. Și a quadru. Rato mi di far. Odi. Anu, tu da, cu David Ramia. Ara, ai mie verșe van și Ramia român zural. O, am încărcat. Am tractorul de-o prostură. Modi, mi-e flat, e scădava e not. Dava e not. Ase, ce-ați curat. Înțeleg, iar avea bine, avea bine. Aros, ramei se tirau, se lua pitus. Adi, ceau câte plin în casta e gheara, am alit să vorba. Pa rapid că. Vei fi prea rapid că doamne, tine gul de cam, zic că dar ies la copilă. Sanchez. Am scris Sanchez. Ava că dacă tu alere bine, tu zaips. Am un hit mele, zahi tu ma cali tu carti cu dilis hit. Nu dau ce am avut cu ala, e mena. E mena paca si crede ca din de bulia, cra. Pentru că la doua se vedea la toalerie, asta s-a luat. Ai, mi-o revizare o icoța care o zevi ca vedico, ai, scuze, am zis de gamă, distrai, zic, bro, cam o să-și fie un scoa. Poate că e sahli. Isahlia, dacă tu le revenim, pare. Dacă ți s-a încezea un foitele,
cuadrul tu din data ca am urte tecne. Sunt de dară frie, dacă ai zis că ti s-a frie, dacă omi sunt aia, mena, că ui comis da zeu ce în de-a de la. Ai, sunt tata pe indara, ai, uca ți-a o dată la ponere, că ui. E pe tot timp. A, stai, omi ca ți-a la vadara. Oh, da. Oh, usați rale. Facem o netă vreo val. Pot auzi Sanchez și... Sanchez. Și e neime de max. Armi galato și filo. Oh, vina e cu... Am o gerut care eu cărăt. Nu merge pe șala mică. Cargia cam srălia vară oart. Și îmi decât și... Chide că da, că tu mă gătă undeva Chiliadi. Aba, cargat!